რა მოხდა რეალურად ქუთაისის პარლამენტში და როგორია ოფიციალური ინფორმაცია. მეცხრე არხის გადაღებულ კადრებში კარგად ჩანს, რომ ჩამოინგრა ბეტონის ჭერი მაშინ, როდესაც პრეზიდენტმა განცხადება ხარაჩოს ჩამონგრევაზე გააკეთა. Რა განსხვავებაა ხარაჩოსა და ყალიბს შორის და რას მალავს ხელისუფლებამ გრევიდან 28 საათის შემდეგაც ოფიციალური უწყებები დეტალებზე არ საუბრობენ, გარდაცვლილის სოფელში კი მედიას მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. Კადრებში კარგად ჩანს შენობის ის ნაწილი, რომლის ჩამონგრევასაც ქუთაისში ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Ეს პარლამენტის კანცელარიის მომავალი შენობაა. Ამავე კადრებში ისიც ჩანს, რომ ჩამონგრეულია არა ხარაჩოები, არამედ სწორედ კანცელარიის შენობის ერთი ნაწილი. ეგრეთ წოდებულმა აპალუკამ ვერ გაუძლო ბეტონის სიმძიმეს და დაახლოებით 12-დან 15 მეტრის მონაკვეთი არის ჩაქცეული. Detaliu informația imi șe sehep tu ramohtam șenebul baze amdrom de miuț domelia. Tum sa piro da des informația oficialurat sa cartolos prezidentul masavle lupta șehodri sa zgah maura. Ta storit amdrom zgacita mohtaris piro li oficialuri versiat. Kutaiși parlamentis ucan, ikmim de bari teritoriul șenebul baze aseve, samtu halut ertia da mien de aigupa, haraciu și amungre ușe de gat. Kutaiși incidentan da caușire bitum la lui sobisum hidan gashoi obului versie biuțel de voda. Აკაკი ბობოხიძის ვერსიაში ხარაჩომ ხალიბის, ანუ ეგრეთ წოდებული აპალოკის ფუნქცია შეიძინა. ესაა პარლამენტის შენობიდან 100 მეტრში მდებარე დამხმარე შენობა, რომლის მხოლოდ ორი სართული იყო აშენებული. შენობლობისას ხარაჩოები არ იყო სათანადოდ გამაგრებული და მასზე ზედა სართულის დაშენებამ გამოიწვია კედლის ჩამონგრევა. Parlamentis presasa da sazogadoebastan urtiertobis samsakhurigi Kutaisi mokhtari incidentis shesakheb gavtselebuli informatsias absurdus uzodebda. Kutaisi parlamentul șenebarem șenebași araperi ჩამონგრეულა მშვიდობა. Ეს ინფორმაცია არ ვიცი ჭორია თუ რა არის. Გეუბნებით გავრცელებული ინფორმაცია სწორი არ არის. Kutaisis parlamentul șenebași araperi მსგავსი მომხდარა. Mohtar, faktan dakavshirebit gamodzieba mimdinareobs. Amdromde ucnobia chatarda tu ara raime sakhis mokleva, shemtkhovis gamomtsovi mizezebis dasadginat.